გამარჯობა, მე ვარ ბესიკ მანთიშაშვილი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სტუდიური მონიტორებზე. სტუდიური მონიტორი ეს არის აკუსტიკური მოწყობილობა, რომელიც შედგება ხმამაღლა მოლაპარაკის ან მოლაპარაკეებისა და აკუსტიკური გაფორმების იგივე ჩარჩო ბუდისგან. იგი განკუთვნილია ელექტრონული აუდიო სიგნალის გასაჟღერებლად. მისი მთავარი მახასიათებელი თვისება არის ის, რომ გააჟღეროს ეს აუდიო სიგნალი სრულფასოვნად, ანუ რაც შეიძლება ობიექტურად გადმოცეს აუდიო სიგნალის ამპლიტუდა, სიხშირული მაჩვენებლები და ეს გვეხმარება ჩვენი აუდიო პროდუქტის პროფესიონალურ სრულფასოვან მონიტორინგში. ანუ მარტივად რომ ვთქვა, ეს არის დინამიკი, რომელიც ზუსტად უკრავს იმ აუდიო მასალას, რაც გაგვაჩნია და არანაირი სახის კოლორინგს არ უკეთებს. და მოდი აქვე გავცეთ პასუხი კითხვას, შეიძლება თუ არა სტუდიური მონიტორების ჩანაცვლება რაიმე სახის პროფესიონალური დონის ხუსასმენებით. აქ პასუხი იქნება არა და რატომ მარტივად. ადამიანს გაჩნია ბინაურალური აქმის უნარი, ანუ გვესმის ორი ყურით, ხო? იმ დროსაც კი, როდესაც ვიღაცა გვეძახის დავშოთ მარცხენა მხრიდან და ჩვენი ყური აღიქოს ამ მარცხენა მხრიდან დაძახებას, ანუ ხვდებით რომ ვიღაცა გვეძახის მარცხნივ, ეს ჩვენსკენ წამოსული სიგნალი გვესმის როგორც მარცხენა ყურში, ისე მარჯვენა ყურში და ეს სიგნალი გადის ასევე წინაღობებს, როგორც არის თავის ზომა, იგი ზოგს დიდი ცხვირი აქვს, ზოგს პატარა ცხვირი აქვს, ყურის ნიჟარის აგებულება და ასე შემდეგ. ანუ მთელი რიგი პატარა ნიუანსების, რომელიც საბოლოო ჯამში აშკარად პოვებს ეფექტურ ასახვას ჩვენ სმენაზე. და რო წარმოვიდგინოთ, ყურსასმენების შემთხვევაში რა ხდება? არხი მოდის მარცხენა მხარეს, მარჯვნა წამოსული არხი მოდის მარჯვენა მხარეს. შესაბამისად, აღარ ხდება ეს სიგნალის დიფუზია, რომელიც ხდება ჩვენ ბუნებრივ პირობებში, ბუნებრივ სივრცეში და სწორედ ამის გამო ხდება სტუდიური მონიტორების ჩანაცვლება. ვიღაცა იტყვის, რომ არსებობს რაღაც მაგარი პლაგინები, დავუშვათ Evirode-ის ან რომელიღაცა სხვა, რომელიც ახდენს რაღაც იმიტაციას თითქოს ზივართ იმ სტუდიაში და ისე გვესმის. მაგრამ ესეც არ არის, კი ეს არის კომერცია და გასაყიდი პროდუქტი, რადგან არ მინახავს ჯერ არც ერთი ასეთი პლაგინი, რომლის ალგორითმშიც არის გათვლა იგივე ადამიანის თავის ზომის, ყურის ნიჟარის აგებულების, ცხვირის ზომის, ესე რომ ვთქვათ, რომელიც ითვალისწინებს ამ ყველაფერს თავის სტუდიაში, რომ მოახდინოს სრულფასოვანი დიფუზია ამ აუდიო სიგნალს, ისე როგორც ჩვენ მოახდენთ, ანუ ჩვენ ყოფიერ ცხოვრებაში ხდება, როცა ზივართ ორ მონიტორთან. ასე რომ შეუძლებელია, მოკლედ დავამთავროთ, ანუ შეუძლებელია, რომ ჩანაცვლოს სტუდიური მონიტორები ყურსასმენებმა და აქვე არის მეორე ვარიანტიც, შეიძლება თუ არა სტუდიური დინამიკები მონიტორები ჩანაცვლოს რაიმე სხვა სახის დინამიკებმა და აქვე პასუხი არის არა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეს, სტუდიური მონიტორების თავარი მახასიათებელი რაც არის, ეს არის ის, რომ ობიექტურად გადმოცეს აუდიო სიგნალის ამპლიტუდა, სიხშირული მაჩვენებლები და იგი არ უკეთებს არანაირ კოლორინგს მას. ყოველ შემთხვევაში ცდილობს და ჩვეულებრივი კომპიუტერის დინამიკა იქნება თუ რაიმე სხვა სისტემის დინამიკები, მათ გააჩნიათ რაღაც სხვადასხვაგვარი ფილტრები, რომელიც ხმას ალამაზებს, რომელიღაცა სიხშირეებს ბუსტავს, რომ რაღაც მუსიკა იქნება თუ სხვა სახის აუდიო პროდუქტი გადმოცეს უფრო ლამაზად. ასე რომ არ გამოგვადგება. თუმცა აქვე აღნიშნოთ ის, რომ ორივე მათგანი სტუდიური ყურსასმენებით და ჩვეულებრივი სხვა სახის მონიტორებითაც შეიძლება ჩვენი პროდუქტის გარკვეულ დონემდე მიყვანა. მაგალითად, ყურსასმენები შეგიძლიათ შესანიშნავად ჩაიწეროთ, აუდიო არხები დაამუშავოთ ისინი რაღაც დონეზე, დამიქსოთ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს რაც შეეხება შეიძლება და თუ არა სტუდიური მონიტორების ჩანაცვლება, მოდი გადავიდეთ თვითონ სტუდიურ მონიტორებზე. და ზოგადად ჯერ დავყოთ ისინი მძოლების და სამუშაო ველების მიხედვით. მოდი ახლა ჯერ განვმარტოთ ეს რას ნიშნავს. ანუ სტუდიური მონიტორები, როგორც თავშივე აღნიშნეს, შეიძლება ერთი ან მეტი ხმამაღლა მოლაპარაკისგან, ჩემ შემთხვევაში ამას გააჩნია ორი. ეს იმ ლაპარაკობ, რომ ცოტა მძიმეა. რა შეჭირდება ჩემ სტუდიურ მონიტორს? ორი ხმამაღლა მოლაპარაკე, ტვიტერი და ბუფერი. ორივე მათგანს გააჩნია გარკვეული არეალი სიხშირული სპექტრის გადმოცემის. ანუ პოტენციალი, რომ დაუკრავს გარკვეული სიხშირული სპექტრის ზედა, ეს ტვიტერი, რომელიც ზედა მხარეს აყენია, ეს არის ხმამაღლა მოლაპარაკე, რომელიც ზედა სიხშირეებზე არის პასუხისგებელი, ქვედა ბუფერი, რომელიც აყენია, ეს არის ხმამაღლა მოლაპარაკე, რომელიც ქვედა სიხშირეებზე არის პასუხისგებელი. ჯამში ისინი ცდილობენ სრულფასოვნად გადმოცენ მთლიანი
სიხშირული სპექტრი. Გვაქვს ერთ ზოლიანებიც, როგორც არის მაგალითად მიქსკუპის ტიპის სტუდიური მონიტორები, მას არ შეუძლია სრულფასოვნად გადმოსცეს მთლიანი სპექტრი, რომელიც საჭიროა ამავე დროს, მაგრამ მას აქვს კონკრეტული დანიშნულება და ამას შემდგომ იწყვი. Გვაქვს ასევე სამზოლიანი სტუდიური მონიტორები, რომლებიც ორ ნაწილად კი არ ყოფენ მთლიან სიხშირულ სპექტრს ხმამაღლა მოლაპარაკების მიხედვით, არამედ სამად, ხო? ანუ შედგება სამი ტიპის ხმამაღლა მოლაპარაკებისგან და ისინი თავის თავზე იღებენ სიხშირული სპექტრის გარკვეულ დიაპაზონს და შესაბამისად უფრო ხარისხიანად გადმოსცემენ ტანდემში მთლიან სიხშირულ დიაპაზონს, ხო? ამ დაყოფის მიხედვით ხდება ის მომენტიც, რომ საჭიროა გარკვეული დისტანცია გქონდეს მონიტორებთან. და რას გულისხმობს ეს? ამის მიხედვითაც იყოფა სტუდიური მონიტორები. თქვენ თუ სადმე შეხვდებით მაგათად midfield, nearfield და farfield მონიტორებს, რას გულისხმობს ეს? ანუ მონი სტუდიური მონიტორების დაყოფა სამუშაო ველის მიხედვით. როდესაც, ნუ ერთი პატარა დინამიკი გვაქვს, მიქსკუპის დინამიკი, გასაგებია, დავიდეთ სადღაც მეტრის დისტანციით და ყველაფერს გავიგეთ. მაგრამ როდესაც გვაქვს უკვე ორი ზოლი, საჭიროა რაღაც გარკვეული დისტანციის დაცვა, რომ კარგად იქნეს აქმული მათ მიერ ჯამში გადმოცემული ბგერა, ხო? რადგან ჩვენ თქვით, რომ ზედას გააჩნია თავის თავზე აღებული გარკვეული დიაპაზონის სიხშირის, ქვედა სიხშირულ სპექტრში აღებული გარკვეული დიაპაზონი, მაგრამ ჯამში გადმოგვცემენ მთლიანად კარგ სურათს, ხო? ამისთვის საჭიროა, რომ ორივეს მიერ გამოყოფილი ბგერა კარგად აიზილოს, ესე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში ერთად და საერთო სურათი მოვიშინოთ ჩვენ შემდგომში. მაგალითად, თუ ყურს მივიტანთ ახლა, როდესაც ჩართულ მდგომარეობას და ორივე ქნება აი აქ, სადღაც ესე 20 სანტიმეტრში, ჩვენ გავიგებთ აი ამ ზედა ტვიტერის მიერ გამოცემულ ბგერებს გაცილებით უკეთესად, ვიდრე ქვედაც. ანუ არ მოხდება მათი დიფუზია და ეს იქნება ცული. პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ, საჭიროა ამ დინამიკების დაახლოებით ჩვენგან მეტრანახევრით დაცილება, რომ კარგად აიზილოს ტვიტერის და ბუფერის მიერ გამოცემული ბგერები. შესაბამისად, ლოგიკურად, როდესაც ჩვენ გვაქვს სამი ზოლი, ამისთვის უფრო მეტი დისტანცია საჭირო. სწორედ აქედან წამოვიდა ეს ველები და სახელება. ანუ პირველი ნიერფილდი არის ველი, რომელიც უშუალოდ ჩვენთან არის, იგივე მიქსკუბი. ესეც იდეაში გადის როგორც ნიერფილდ, ისე მიდფილდში. ანუ ეს მოსაზრებები არის არეულეს, ეს სამათ, ესე ყაკეთ აღარ არის კატეგორიები დაყოფილი, მაგრამ მაგალითად უფრო მკაცრად მიდფილდ მონიტორი, შუაველის მონიტორები არის მაგალითად ადამ აუდიოს 177X-ი, რომელიც შედგება სამი ხმამაღლა მოლაპარაკისგან, მაგრამ ეს არ არის სამზოლიანი, რადგან არის ორი ბუფერი, ერთი ზომის და ერთი ტვიტი. Farfield მონიტორები არის ეს დიდი ზომის მონიტორები, რომელიც შედგება სამი ზოლისგან და მასში შეიძლება იყოს სამი ან მეტი ხმამაღლა მოლაპარაკე დინამიკი, ასე რომ ვთქვათ, შიგნით ჩამაგრებული და ხშირ შემთხვევაში გვინახია ალბათ აი კედლებში რო არის მოთავსებული დიდი მონიტორები ან ცალკე. მე მინახავს ერთ საუნდ ინჟინერს, ჰქონდა ჯაჭვებზე ჩამოკიდებული და რაღაც იმაზე იყო მექანიზმებიც იყო დამაგრებული და შეეძლო მას წინ და უკან გადაადგილებაც კი, ეს არ ვიცი, ალბათ რაღაც გარკვეული ტიპის მონიტორინგისთვის, თუმცა ჩვენ ესე შორს არ წავალთ, ანუ ჩვენ გვჭირდება კონკრეტული რჩევები nearfield მონიტორებისთვის ან midfield-ი, როგორც აღვნიშნე, ეხლა ესე მკვეთრად აღარ არის მათ შორის განსხვავება და დაყოფა. მოდი ეხლა გადავხედოთ იმას, თუ რა შეიძლება შეგხვდეს, როდესაც მივალთ სტუდიური მონიტორის შესაძენად. ამ შემთხვევაში ყველას აქცენტი ექნება ალბათ ორზოლიან სტუდიურ მონიტორზე და აქ რაც არის ერთ-ერთი მაშინ გასათვალისწინებელი არის ქვედა ზოლის ხმამაღლა მოლაპარაკის ზომა. ხშირად გამომდინარეობს სტუდიური მონიტორის დასახელება ქვედა ზოლის ხმამაღლა მოლაპარაკის ზომისგან. მაგალითად, ეს არის ფოკალის Alpha 65, რომლის ბუფერიც არის 65-ინჩიანი. მაგალითად, კაერკარო ავიღოთ იგივე Rocket 5, Rocket 6 სახელები პირდაპირ კავშირში არის ქვედა ზოლის დინამიკა და სხვა ნებისმიერი მოდელის, თუ დააკვირდებით, აქცენტი ქცევა ამაზე. ქვედა ზოლის ხმამაღლა მოლაპარაკის ზომა დაკავშირებული არის ქვედა სიხშირის წარმოქმნასთან. ანუ ამ შემთხვევაში, რაც უფრო დიდი ზომა გვაქვს, მით უფრო მეტი საშუალება გვაქვს, რომ ქვედა სიხშირეები გავიგოთ კარგად. ჩემი რჩევა იქნება, რომ არ შეიძლება დავუშვათ 5-ზე ნაკლები, ისა 5-ინჩიანზე ნაკლები, იმიტომ რომ მათ უჭირთ უკვე ქვედა სიხშირეების იმ დიაპაზონის გაჟღერებაც კი, რომელიც ჩვენთვის აუცილებელია და არ აფუფუნება. ასევე რაც უნდა გაითვალისწინოთ არის ის, ჩემ სტუდიურ მონიტორს ჰაერის დიფუზორები აქვს წინა მხრიდან. ანუ როდესაც
ეს დინამიკი გამოცემს ხმას და დავშათ მისი membrane-ები მოძრაობენ, წარმოიქმნება რაღაც ჰაერის კომპრესია, ის ჰაერი გამოიდევნება წინა მხრიდან, შეეცადეთ რომ სტუდიური მონიტორის შეძენისას აქცენტი გააკეთოთ ამაზე. წინა უნდა შემთხვევაში მოგიწევთ მისი დაცილება კედლიდან მეტრ ნახევარზე, რომ რაღაცა სახის პრობლემას არ ქონდეს ადგილი. ანუ ეს წინა მხრიდან არის პლუს, ესე რომ ვთქვა. რა გვაქვს უკანა მხარეს? უკანა მხარეს ამ შემთხვევაში მაქვს კვების დასაერთებელი, მაქვს ხილაკი ფაუერის, მაქვს ორი ინფუტი, ეს არის ბალანსირებული XLR და ეს არის არაბალანსირებული RCA. ასევე მაქვს sensitivity აწერია, ნუ 0.6 დეციბელით უმატებს სიმძლავრეს, ესე რომ ვთქვათ, ეს გადამთვალი ღილაკი და მაქვს ორი სახის ფილტრი, რომელიც დაბალ სიხშირეებზე და მაღალ სიხშირეებზე აკეთებს, ან high shelves ან low shelves, შესაბამისად კალიბრაციის დროს, რომელიც დამტვირდება. კალიბრაცია ეს არის, როდესაც სტუდენტი მონიტორებს მივიტანთ სახლში და ჩავთავთ, რომელი რაღაცა კონკრეტული სიხშირეები გვესმის, ხმა მაღლა გვესმის, ხმა დაბლა, გარკვეულ დონეზე გვაძლევს აი ამაში ჩარევის საშუალებას, რომ დავაკორექტიროთ ეს ამპლიტუდა სიხშირული სპექტრი სიხშირების ან მოკლებით, ან უმატებით, ან ქვედა დონეზე, ან ზედა დონეზე. რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მაჩვენებლებს, ამ შემთხვევაში არის ორი ძირითადი ტექნიკური პარამეტრი, რომელზეც გირჩევთ ყურადღების გამახვილებას. ეს არის SPL, sound pressure level, ეს არის სიმძლავრე, რომლის გამოყოფას დინამიკ შეუძლია, ანუ ბგერითი სიმძლავრე, და მეორე ეს არის სიხშირული სპექტრი, რისი გაჟღერებაც შეუძლია მას. პირველ შემთხვევაში თითქმის ყველას აქვს საკმარის პოტენციალი, სადღაც 96 დეციბელიდან ზევით. ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი მიქსინგის დროს სმენის, ეს არის დაახლოებით 83-85 დეციბელი და 95 დეციბელი უკვე საკმარის ჰედრუმს გვიტოვებს იმისას, რომ შვიდათ ვიმუშაოთ ჩვენ სტუდიურ მონიტორებთან. ხოლო რაც შეეხება სიხშირული სპექტრის დიაპაზონს, იწყება 35 ჰერციდან ზევით, ან 40-დან გაჩნია ქვედა, როგორც აღნიშნე, ზოლი, რამხელა გვაქვს დინამიკი. ადგილი აქვს გარდა მოჭრისა დეციბელ ოქტავას ეცეთ პარამეტრს, რომელიც გვიჩვენებს თუ რამდენად მკვეთრად არის რომელიღაცა ჰერცის ქვევით მოჭრილი ბგერა. და ამის გამოა, რომ შეიძლება ხშირად გქონდეს 40 ჰერცი და იგივე ტიპის დინამიკზე გვეუბნებიან, რომ 40 ჰერცის 41-ამდე გვესმის, მაგრამ რომელიღაცაში ეს 40 ჰერცი უფრო კარგად გვესმოდეს, რომელიღაცაში უფრო ნაკლებად, და ამაზეც ღირს ყურადღების გამახვილება. მასზე, როგორც წესი, ამ დინამიკებზე დატანებული არის ხოლმე ეს ამპლიტუდა სიხშირული მრუდები, რომელიც გვიჩვენებს თუ რა სახის სიხშირული სპექტრის გაჟღერება შეუძლია, რა სიმძლავრით, და ეს დეციბელ ოქტავას მოცემულია თუ რა სახის, რა კუთხით არის ქვედა სიხშირეები მოჭრილი, და ასევე გვიჩვენებს ამ მრუდის თავისებურებებს, თუ რომელ სიხშირეში რას უკრავს უფრო მეტად, ან რას უკრავს უფრო ნაკლებად. რეები უნდა გავითვალისწინოთ, მოდი ჯერ შეძენაზე გავაკეთოთ აქცენტი. როდესაც მივდივართ მაღაზიაში და ვაპირებ სტუდიური მონიტორების შეძენას, ბევრი რჩევა გვექნება ამაზე. მაქვს რამოდენიმე ვიდეო ჩაწერილი, მაგრამ მაინც ყველა კითხულობს, რომელი შევიძინოთ, და პირველი, რასაც ყველა ვაკეთებთ, ეს არის ის, რომ დავსერჩოთ Google-ში top 10-ული ან რაღაცა მიმდინარე წლის მარკეტში, რომელია საუკეთესო მონიტორები, აქ შეიძლება ბევრმა დაუშვათ შეცდომა. წეგანო ახსენე Mixcube-ები, ანუ ერთზოლიანი მონიტორები. მიუხედავად იმისა, რომ ამ ერთზოლიან მონიტორს არ გააჩნია სრული პოტენციალი იმისა, რომ დაუკრას აუდიო სიგნალის მთლიანი სიხშირული სპექტრი ობიექტურად, მას აქვს თვისება ის, რომ გადმოსცეს ის შუა სიხშირე, რომელიც აუცილებელია მიქსინგის კონტროლისას. და Mixcube-ებს ამიტომაც ეძახიან მას, ანუ ის გამოიყენება როგორც რეფერენს მონიტორი, ანუ რეფერენს მეორე კატეგორიის მონიტორი, რომ დაუშვათ სიმღერის კეთებისას აქცენტი გავაკეთოთ ინსტრუმენტალზე. როდესაც მას უსმენთ, მასში ინსტრუმენტალური ბალანსი თუ არის კარგი, შესაბამისად ინსტრუმენტალური ბალანსი არის ზოგადად კარგი. ეს რატომ თქვი, ანუ Mixcube-ები გასაგებია, მაგრამ ამ ათეულში ხშირად შედის ისეთი მონიტორები, როგორც არის Yamaha NS10. ანუ ამ ტიპის მონიტორებს ეძახიან shit control მონიტორებს, ანუ ხმა ისმის ძალიან ცუდად, მიქსინგის ხმა, მაგრამ თუ თქვენ შეძლებთ ამ მონიტორებში დამიქსოთ კარგად თქვენი ინსტრუმენტალი,
ის დამიქსული იქნება ყველა სხვა მონიტორში იდეალურად. მაგრამ ეს მონიტორები არ არის კარგი როგორც პირველი მთავარი ძირითადი წყვილი მონიტორები. თუ დააკვირდებით ბევრ სტუდიას, მიშამწერს შეამჩნევთ რომ გას რამოდენიმე ტიპის იგივე midfield, nearfield მონიტორები და დიდი მონიტორებიც უდგა და რაში ჭირდებათ ეს, ხო? ეს ჭირდებათ რეფერენსირებისთვის. აქედან ამ რამოდენიმე წყვილიდან ერთი წყვილი აუცილებლად იქნება მათი ძირითადი სამონტაჟო მონიტორი, რომელიც აუდიო ინჟინერი შეჩვეულია. დანარჩენები არის ადაბე შედარებისთვის. ადაბე შედარება არის იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია, რომ ყველა არის ობიექტური და მაღალხარისხიანი, ყველას აქვს მაინც თავისი მახასიათებელი, რომელიც იცის აუდიო ინჟინერმა. და იმ ახასიათებლის ცოდნის მიხედვით ადარებს ერთმანეთს, რადგან შემდგომ სადაც არ უნდა გაჟღერდეს ჩვენი სიმღერა, მანქანაში იქნება ეს მანქანის აუდიო სისტემაზე, რა ვიცი, სხვადასხვა სახის აუდიო სისტემაზე ყველგან ჟღერდეს ერთნაირად, ანუ ძირითადი კონტენტი ინფორმაციის იყოს უცვლელი. ნუ რაღაცა დონის კოლორიქს ისინი სადაც აკეთებენ, მაგრამ ის შემდგომში არ პოვებს რაღაც დიდ მასშტაბურ ასახვას აუდიო პროდუქტებს, სწორედ ამიტომ არის რომ რამოდენიმე სახის უდევს. შესაძლოა გადაწყვიტოთ სტუდიური მონიტორების შედგენას, დარწმუნებული ვარ იქნება უამრავი რჩევა რომ აიღოთ ქვენი სტუდიური მონიტორები, წაიღოთ სადმე მაგარ სტუდიაში და სათითაოდ შეამოწოთ ის. ისინი მოდი რეალობას თვალი გავსვორო და ესე არ ხდება, ხო? თქვენ გაქვთ ფული და მიდიხართ მაღაზიაში და უნდა შეიძინოთ, რადგან იქიდანაც არავინ არ გამოგადგენს სათითაოდ ყველა მონიტორს და იქ ცალკე სტუდიასაც არავინ არ მოგაქირავებს, ან ეს ყველაფერი რომ გააკეთოთ თანხებთან არის დაკავშირებული და რეალურად მე ვიშათვის უნდა რჩევა უკითხავს, ყველას უნდა დაბალ ბიუჯეტში რაღაცა ყველაზე კაი ტიპის ყიდვა მონიტორების, ხო? ასე რომ მიდით მაღაზიაში, რჩევა შეიძლება მოგცეთ, ანუ მაქვს 1-2 ვიდეო ამაზე გაკეთებული, რომ შეამოწმეთ წყვილებს შორის უკან ეს კონტროლერები და ფილტრები იყოს განულებული, ანუ ერთმანჩვენებელზე მაინც რომ სხვაობა არ მოგცეთ, არ მოგხიბლოთ სიმძლავრის სხვაობა, აი ამ დინამიკზე განახეთ რომ აქვს 0-დან 6 ციფოზე გადამრთველი და როდესაც ერთ დინამიკს ადარებთ მეორეს, ხომ, როდესაც თუ მეორე დინამიკი გამოცემს უფრო მაღალ ხმას, ამას შეიძლება მოგხიბლოთ და ითქვით რომ ის უფრო კარგად უკრავს, სინამდვილეში ლოუდნეში იყოს სხვაობა, ასე რომ ეს აუცილებლად გააკონტროლეთ. ყველა ნორმალურ მუსიკალურ მაღაზიაში აქვთ SPL ბეთერი, რომელიც ზომავს ხმის სიმძლავრეს და ერთ სიმძლავრეზე დააყენებინეთ აუცილებლად და ისე მოусმინეთ და თქვენი გემოვნებით, ანუ ჩართეთ თქვენთვის საყვარელი, თქვენთვის ცნობილი სიმღერა, რომელიც იცით ყველგან როგორ ჟღერს მანქანაში, სახლში, კომპიუტერში, ყურსასმენებში და იმის მიხედვით აარჩიეთ შემდგომ სტუდიური მონიტორები, რადგან თუ დინამიკს არ შეუძლია თქვენთვის საჭირო ინფორმაციის გაჟღერება ისე როგორც თქვენ იცნობდით, მაგალითად რო ავიღოთ რაღაცა კონკრეტული როკ ტიპის სიმღერა და გიტარის ჟღერადობა იცით როგორია იმ სიმღერაში, თუ ეს სტუდიური მონიტორები არ მოგცემ თქვენ ამ ჟღერადობას, სახლში როდესაც თქვენ დაждებით მსგავსი ტიპის მუსიკის აკეთებლად, ფიზიკურად იმ გიტარის საუნდის მისაღებად შეიძლება ყველაფერი გადაამლოსოთ, გააფუჭოთ და საბოლოოდ ვერაფერი ვერ მიიღოთ, რადგან იმ დინამიკს ისედაც არ შეუძლია იმ ტიპის საუნდის მოცემა, რადგან თქვენ ხომ ზუსტად იცით რომ იმ ბენცის საუნდი აქვს, ანუ იმება სხვაგან მიიღეს, მაგრამ უბრალოდ მონიტორი სტუდიური არ მოყვება. Mix Cube-ის და Yamaha-ს მაგალითი NS10-ის მოიყვანე იმისთვის, რომ ყველა top 10-ულშია და ეს არის კარგი რეფერენს მონიტორი, ანუ მაშინდელ რაც უკვე გაქვს თქვენ ერთი წყვილი მონიტორი, ანუ მონიტორის შეძენასაც სტრესად ნუ გადაიქცეთ, რადგან თავარია სტუდიურ მონიტორთან მუშაობა ისწავლოთ და შემდგომ უკვე როდესაც განვითარდებით რაღაც დონეზე, ნებისმიერი სტუდიური მონიტორი შეიძლება მოძველდეს, ეს ამ ლოგიკით რომ ვიმჯეროთ, ასე რომ ნუ შეგეშინდებათ ამისი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც შეიძლება ყურადღება მიაქციოთ, ეს არის სიგნალ ხმაურის ფაქტორი და ის მდგომარეობს შემდეგში, როდესაც მაღალ დატვირთვაზე დავუშვათ, სადაც 85 დეციბელის ფარგლებში უსმენთ ჩვენ დივაისს, აუდგეთ და დავამიუთოთ ის, ანუ წყაროს გავუტიშეთ ხმა და ყური მივიტანოთ მონიტორთან და მოუსმინოთ თუ რა ზომის ხმაურს გამოცემს იგი. თუ გექნება სწრაფი რეფერენსირების საშუალება, ეს არის კარგი, ანუ ბევრ შემთხვევაში მაღაზიებს აქვს ამის ფუნქცია, პულტით შეგვიძლია გადავიდეთ ერთი მონიტორიდან მეორე მონიტორის მოსმენის რეჟიმში. ეს სწრაფი მოსმენა უბრალოდ საშუალებას მოგცემს აღმოაჩინოთ ეფექტურად სხვაობა ამ ხმაურს შორის. რა თქმა უნდა, თუ ეს ფაქტორი ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და ასევე თქვენ შეგიძლიათ წაიღოთ რაიმე სახის სიგნალ გენერატორი. დღევანდელ დღეს უამრავი აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ ტელეფონზე დააყენოთ ეს და შემდგომ თქვენი ტელეფონი დაერთოთ სტუდიურ მონიტორებზე და დაუკრათ 0 Hz-დან 22000 Hz-ამდე ნებისმიერი სიხშირე
სხვადასხვა ტემპერატურული მახასიათებლით და გარკვეულად ამ თუ იმ სტუდიურ მონიტორს რაიმე სახის პრობლემა ხوار გააჩნია რომელიმე სიხშირესთან. რაც შეეხება შეცდომებს, რომელიც ხშირად მინახავს, მე სხვადასხვა ტიპის ჰოუმ სტუდიოებში არის ის, რომ როდესაც ყიდულობენ მონიტორებს, არ ვიცი რის გამო, მაგრამ ესე დადების ნაცვლად დებენ ესე. ხომ? ამ შემთხვევაში რა ხდება? გარდა იმისა, რომ გვაქვს ბინაურალური აღქმა, ასევე გვაქვს შემდეგი მომენტი, რომ ოდესაც დაბალი სიხშირეები ჟღერდება, ბატონღაც გონია, რომ რაღაცა უკრავს ქვევიდან, ოდესაც მაღალი სიხშირეები ჟღერდება, გონია, რომ რაღაცა უკრავს ზევიდან. ანუ ადამიანს აქვს გერების სივრცული აღქმა ესე ვერტიკალურ დონეზე. დაბალი სიხშირეები არის ქვევით, შედარებით მაღალი სიხშირეები მიდის ზევით ზევით. შესაბამისად, თუ დავაკვირდებით მონიტორის აგებულებასაც, ბუფერი აყენია ქვევით, თვითერი აყენია ზევით, ხომ? და როდესაც პანორამას ვალაგებთ, ეს სივრცული განაწილება შესაბამისად ხდება ვერტიკალური, ხომ? ზედა სიხშირეები, ქვედა სიხშირეები და როდესაც ჩვენ ამას უკვე ვატრიალებთ, ხომ? ხდება სრული, რა ვიცი, ამას რა დავარქვა, ამის არემო. და სწორედ ამ ტიპის აგებულების გამო საჭიროა, რომ ჩვენი სტუდიური მონიტორებიც განთავსებული ქონდეს ვერტიკალურად, რომ არ დაიღვეს ეს ჩვენი სიხშირული აღქმის ვერტიკალურობა. გარდა ამისა, რომ ვერტიკალურად უნდა განთავსდეს ისინი, ტვიტერი, ზედა ხმამაღლა მოლაპარაკე უნდა იყოს ჩვენი ყურის სწორ სამუშაო ვითარებაში, ან ტვიტერის და ბუფერის შუაში უნდა თავსდებოდეს ჩვენი ყური. ეს არის იდეალური განლაგება. რაც შეეხება მანძილს, ეს არის მეტრანახევარი Nearfield მონიტორებთან შედარებით, ანუ დიდი ზომის მონიტორები შეგვიძლია უნდა უფრო დავაცილოთ, მაგრამ უნდა იკრებოდეს ოლგვერდა სამკუთხედი და ერთმანეთთან უნდა იკრებოდეს 60 გრადუსიანი კუთხე. რაც შეეხება კედლიდან დაცილებას, როგორც აღვნიშნე, თუ დიფუზორი ჰაერის დინამიკის გაჩნია უკან ახვიდან, საჭიროა მთლიანად მოცილდეთ კედელს დაახლოებით მეტრა ნახევით, რომ არ შეიქმნას რაიმე სახის პრობლემა. იმედია, მოცემული ინფორმაცია წაგადგება სტუდიური მონიტორების შერჩევისას. მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.